გერმანელებმა უნდა შემოიტანონ ბურთი თამაში. ალექსანდრ ვიდიკერი მოიგეს შერკინება, უხეიროდ გამოიტანა ჰაუკმა. ბურთს ახლა ჩვენ ვაკონტროლებთ. დაკარგეს მათ აგერ დაარტყა წინ. გვირიკაშვილი იყო? გვირიკაშვილმა დაარტყა წინ, იქ წამოიღო ჰაკლმა, ჰაკლმა გააგორა, ჩვენებში მოარტყა ფეხში. კარგი შეტევა და მაჩხანელის ლელოს ვნახავთ ახლა. აღიხდათ ყველაფერი კარგი. ირაკლი მაჩხანელი თქვენს ეკრანზე, მორიგი ლელო გერმანელების ჩათვლის მოედანზე 33-0. მოდებით რეალიზაციას და ისევ მაყურებელი. განმეორებით ნახოთ ახლა ეს შეტევა. ირაკლი მაჩხანელი, მისი შემჩერებელი აქ არც არავინაა და რომ წყופיლიყო, არ ამგონია ერთ კაცს ირაკლი მაჩხანელი ახლა გაეჩერებინა, ისეთი სისტრაფე ქონდა, სიჩქარე ქონდა მას აკრეფილი. 33-0. 21 წუთი. უსწრებთ უკვე გრაფიკს, უსწრებთ. ახლა რეალიზაციას ისევ გვირიკაშვილი დაარტყავს და ვნახოთ. ანუ უკვე შეგვიძლია რეკორდ შეუტიოთ. შეუტიოთ. შვილი, გამორბენი. ესეც გაიტანა. 35-0. ანგარიშ შეგახსენებთ, რომ შარშან ჰაიდელბერგში ამ გუნდების შეხვედრა საქართველოს ნაკრებმა მოიგო 38-5. ახლა კი ნახევარ საათში უკვე 35-0 ვიგებთ. დე ჰაიდელბერგი ვახსენე, ეს საუნივერსიტეტო ქალაქი გახლავთ, იცით გერმანიაში, სწორედ აქ ჩამოვიდან ეს ინგლისელებმა.